მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ დაგემოვნებებს და როგორც სათაურიდან მიხვდით, დღეს პირველად დავაგემოვნებ ღორის კანჭს. აი, ცხოვრებაში არ ვარ კასინჯული, ღორის კანჭი. და ვნახოთ ერთად რა, ანუ როგორია, მომეწონება თუ არა საერთოდ და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა ეხლა, ძმებს ვერ ნაცვალ, კანჭი ეხლა ლუდის გარეშე, თან მით უმეტეს, ნატახტ არის ახალი გემოს გარეშე, წარმოუდგენელია, ასე რომ დღეს ღორის კანჭს დავაგემოვნებთ შესანიშნავ ნატახტართან ერთად ახალი გემოთი. და ვნახოთ მოკლედ, რას წარმოადგენს ჩვენი კანჭი. მოკლედ მეგობრებო, შეუდგეთ ჩვენი კანჭის ხუთის გახსნას, ამბოქსინგი გვაქვს ერთგვარი. ეს კანჭი, ვისაც გაინტერესებთ მეგობრებო, არის ჩეხური ლუდის სახლის კანჭი. ნახოთ. კაი, დიდი კი არის და უიმე. ჰუ! რას ლაპარაკობ? ეს ნახეთ მეგობრებო. ბანანიანა. 2 კილომდე ხორცია, როგორც მითხრეს, ნახეთ მეგობრებო. სოსის იქ კარტოფილი მექსიკურად რა, მე მექსიკური კარტოფილი თუ რას ეძახიან ამას უბრალოდ ეხლა მოხვდებით რა. შესანიშნავად. თვითონ ეს კანჭი, არ ვიცი რამდენად ჩანს, აი ესე. უფ. იმედია ძალიან ქონიანი ხორცი არ იქნება. იმიტომ რომ ზოგადად მოდი ეს მოვახიოთ, იმიტომ რომ სოსისია ესეთი, ივერია სოსისი ალბათ, სარდელი აქვე. შესანიშნავია. ასე რომ, ნუ რა თქმა უნდა ეხა მეგობრებო, დანა. შესანიშნავი მეგობრებო, ესეთი სკინია რა ეს. დავმატინელი ქვია რა, ახალი სკინია. ესე. ასევე ამას მოყვა სხვადასხვა соусები, როგორც ხედავთ, ამას მე ახლა დავაგემოვნებთ ყველა соусს. ეს მე მგონი მდოგვია თუ არ ვწდები. ეს რაღაც საფირმო соусია და ეს არის უკვე მწვანე ტყემალი. მშვენიერი. ასევე მოყვა მჟავის ასორტი, აქ არის ჯონჯოლი, კიტრი, სტაფილო და ციცაკა. ო, ციცაკას დიდი სიამოვნებით დავაგემოვნებ და ვნახოთ ახლა ცხარეა თუ არა. არ მგონი ახლა სამი გასაკუთრებულად ცხარე იყოს. ვიყვეთ თამიმდევრულად. მოდი ჯერ დავაგემოვნოთ სოსისი. სათით სამივე соуსი გავხსნათ. აი ესე. ესე. არა, ეს მდოგვი არ არის რაღაც. აა, ეს არის მდოგვი. უუ, მდოგვი ეგრევე ცხვირში, ბიჭო, მდოგვი არ არის ცხარე მეგობრებო, მაგრამ ეგრევე ცხვირში რო ურტყავს, აი რა ძალიან ცუდი რა. ტყემალი შვენიერი. კარგი, დავაი დავიწყოთ. დავაი დაუშვათ მეგობრებო. მოდი ესე საერთოდ აი აქ დავუტოთ ესე ჯობია. დავიწყოთ სოსისით. მოდი მდოგვით. მდოგვი შვენიერი. მედი არ მატირებს. Ну, სტანდარტული სოსისი, მეგობრებო, არაფერი განსაკუთრებული, გემრიელი. აი, მოდი დავსინჯოთ ახლა სარდელი. რა თქმა უნდა, ეხლა ამდენს მე ვერ შევჭამ. თუ იმას გონიათ, რომ ეხლა ამას ვაპირებას შევჭამ, გვაქვს შანსი არა. ციცაკაც. ოიოიოიო. ნახოთ. ტკვილციცაკა. ტკვილმჟავე. მეთამაშება რა ეს გემოები. კაია. სასიამოვნო საჭმელია მეგობრებო, ეს ციზაკის მჟავე. ჯონჯოლი ხა დიდათ არ მიყვარს. მოხდებით. ანუ კაია რომ ამ ნაკრებში არის. მოკლედ, ეხლა უკვე გადავიდეთ კანჭზე. 2-20 სიტყვით გეტყვით მეგობრებო, ახალი გემოს შესახებ. ახალი გემო დამზადებულია არომატული სვიითა და განსაკუთრებული ალაოთი, რაც ლუდს ხავერდოვნებას და სირბილეს ანიჭებს. ასევე გამოყენებულია ახალი ტექნოლოგია გახანგრძლივებული ფერმენტაციის, რაც დაბალანსებულ გემოს ქმნის. თუ ამის გაჭრა არ გიდა, ეხლა გადავთ. ოიოიოი. მოდი აი ხორცის ნაჭერს ჩამოვათრე. აი მეგობრებო, აი ესეთი. ნაწილია.
აი ესეთი. გემრიელია. პირველად ვსინჯავ კანჭს. ცხოვრებაში არ მაგნაჭა. შვენიერი. ა მართლა გამახსენდა. რაც შეეხება ცხარე ბურგერს, არ მახსოვს სახელი ხა, მოკლედ 350,000 სკოვილიაო. დაურეკე, ველაპარაკე წარმომადგენლებს, სამ დღეში გვექნებაო. მივდივარ, ყიდულობ და ვაგემოვნებ. ვნახოთ. Ну, ხან ცხარე იქნება, ხა რასაკვირველია, მაგრამ თუ დაგვაგდებს რა, აი მაინტერესებს. ასე რომ ყველაფერი იქნება, მეგობრებო, არ გეუბნოთ რომ დამავიწყდა ან გავატარე ეს. Ара, უეჭველი დავაგემოვნებთ იმ ბურგერს. მეგობრებო, ვინც ხართ ლუდის მოყვარულები, გირჩევთ რომ გასინჯოთ ატახტარის ახალი გემო. ნუ ციცაკა როგორც აღნიშნეთ მეგობრებო არის. სასიამოვნო. საჭმელი, ნახოთ. კიტრის წნილი, თუ წნილი. არა. ჩვენიერი. ჯონჯოლი გითხარით, დიდათ არ მიყვარს, მაგრამ მაინც გავსინჯოთ. ჯონჯოლი როგორც ჯონჯოლი სტანდარტული. მეგობრებო, მე მინდა თქვენი სადღე გრძელო შევსვა. იხარეთ, იბედნიერეთ. სიხარული, სიყვარული, ჯანმრთელობა არ მოკლებოდეთ. ხვავი, ბარაკა. რა ვიცი, ყველაფერი კარგი თქვენ. როგორც თქვენ გინდათ, იმაზე 100ჯერ უფრო მაგათ ყოფილიყავით. იხარეთ და იბედნიერეთ. მოგეთ მეგობრებო. დღეისათვის მოდით მოვჩეთ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, სულ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ვერ მოვერევი, იმიტომ რომ გათვლილი ალბათ 3 ადამიანზე მინიმუმ, 2-ზე უეჭველი მინიმუმ გათვლილია. ასე რომ ამით მოვჩეთ, ძალიან კარგი იყო. ეხლა ვერ შეკვირდებით რომ და ვერ ვიტყვი რომ მაგალითად აი, რავი ყოველ დღე ამას შევჭამთ ხო, მაგრამ ნუ 1000-ში ერთხელ შეიძლება რა, ეხლა თქვათ ისეთი არ არის რომ ასე რომ თქვათ, აი მაგალითად კვირაში ერთხელ რომ მიირთვა ან რამე ეგეთი. რა, პირადად ჩემთვის. იყო ძალიან გემრიელი, ძალიან ბარაკიანი, ასე რომ თქვათ, ნაკრებია. ეს ყველაფერი სულ დაждდა მეგობრებო 61 ლარი. Ну, я хоть сахартули ам шефутвас, თვითონ არის კანჭი და ყველაფერი დაждდა 61 ლარი. Ну, რა ვიცი, ხა ძვირია, იაფია, უკვე თქვენ გადაწყვიტეთ. დიდი მადლობა მეგობრებო კიდევ ერთხელ ყველას და ჩვენ შევხვდებით ჩვენს შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.